Red Bull Gerget-TT არის პირველი ესტაფეტური შეჯიბრება, რომელიც ტარდება საქართველოში და მოიცავს 4 დისციპლინას. ეს არის კაიაკი, კლდეზე ცოცვა, სამთო სირბილი და სამთო ველორბოლა. Da ეს არის პირველი ესტაფეტა სოფლიოში, რომელშიც არის კონკრეტული დისციპლინა კლდეზე ცოცვა. Finish იქნება გერგეთის სამების მინდორზე, რომელიც არის საქართველოს სავიზიტო ბარათი, ასე რომ 14 სექტემბერს გეოდებით ყველას კაზბიკში.